ალექსანდრე ებრალიძე ტრადიციონალისტების თავისუფალი საქართველოსა და თეტრების ინიციატივას ეხმაურება. საპარლამენტო არჩევნებში ერთიანი ოპოზიციური კანდიდატის წარდგენის შესახებ საქართველოს ხალხთა მსოფლიო კონგრესის პრეზიდენტი სპეციალურ მიმართვას არჩევნებს. ამ განცხადებაში წერია, რომ გამარჯვება მხოლოდ ყველა ოპოზიციური ძალის გაერთიანების შემთხვევაში შეიძლება. ამ მიმართვას თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავას გამოეხმაურა და ის ამბობს, რომ ამ მიმართულებით ქართული დიასპორის მხარდაჭერა როგორც მორალურად, ისე ფინანსურად განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი პირველ რიგში როგორც მორალური მხარდაჭერა, იმიტომ რომ მილიონზე მეტი ქართველი ცხოვრობს საზღვარგარეთ და ბუნებრივია თუ კი ისინი თავისუფალი საქართველოს საარჩევნო კამპანიაში ჩართვებიან, ეს ჩვენთვის იქნება ძალიან დიდი მხარდაჭერა, ხოლო მეორე მხრივ ბუნებრივია ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის პირველ რიგში სწორედ საზღვარგარეთ ცხოვრები, ევროპაში და სხვა ქვეყნებში ცხოვრები ქართველების მხრიდან შემოწირულობები, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ თუ რა რეპრესიების და სანქციების ქვეშ ქცევიან საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც საქართველოს ტერიტორიაზე იმყოფებიან.